ელისო ბოლქვაძე, ჩვენი გამოჩენილი პიანისტი, UNESCO-მ დაასახელა UNESCO-ს ხელოვანი მშვიდობისათვის ტიტულზე წარსადგენად. მან ფაქტიურად მიიღო უკვე ეს ტიტული, რაც არის ძალიან დიდი გამარჯვება. ქალბატონი ელისოსი, მაგრამ მთლიანად საქართველოსი, რადგანაც პირველი შემთხვევაა, როდესაც UNESCO ამ ტიტულს ანიჭებს ქართველ ხელოვანს. ეს ტიტული 54 ხელოვანს აქვს მსოფლიო მასშტაბით და მათ შორის ქართველის არსებობა არის, რა თქმა უნდა, ძალიან მისასალმებელი, ძალიან სასიხარულო ფაქტი. მე გუშინ ვესაუბრე ელისოს, მივულოცე ამ ტიტულის მიღება და გარდა ამისა ვისაუბრეთ იმის თაობაზე, რომ როდესაც მოხდება მის მიერ სამოქმედო გეგმის წარდგენა თუ რას გააკეთებს ამ ტიტულის ქვეშ უკვე, რომელიც შეთანხმებული იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და შემდეგ მოხდება მისთვის ოფიციალურად ამ ტიტულის მინიჭება, ეს იქნება საქართველოსთვის ძალიან ფართო თაღსანიშნავი ზეიმი და მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე მოხდება. ქალბატონი ელისო არის არამხოლოდ ძალიან დიდი მუსიკოსი, არამედ იგი ამავე დროს არის ქველმოქმედი ადამიანი და სწორედ ამ ორმა ფაქტორმა განაპირობა მისთვის ამ ძალიან საპატიო ტიტულის მინიჭება. მას აქვს ძალიან დიდი გეგმები, როგორ უნდა ემსახუროს UNESCO-ს პრინციპებს, როგორ უნდა გამოიყენოს თავისი შემოქმედება, თავისი პროფესიონალიზმი ამ მიზნის მისაღწევად და როგორ უნდა გააგრძელოს საქველმოქმედო მუშაობა არამხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვულოცავ ელისოს ამ ძალიან დიდ გამარჯვებას. მადლობას ვუხდი UNESCO-ს და მის გენერალურ მდივანს ქალბატონ ირინა ბოკოვას ამ რეაქციისთვის ჩემს წერილზე, რომელშიც მე წარვადგინე ქალბატონი ელისო ამ ტიტულის მისაღებად და იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება მისი საქმიანობა.